ამიტომ ახალი ინფორმაციის მოპოვება განვაჭრობა ზუსტი. შემდეგ ამის დამუშავება და საიტზე განთავსება თავისი ფოტო ვერსიით და ვიდეო ვერსიით. ეს აივანზე გამოდის რამდენიმე ფანჯარა რა. სინკარებში მთავარი პროდიუსერი ქეთი არის ჩემი მეზობელი. მე პროგრამები მოდის. იქეთ ბერდოა. წინ მემონტაჟები არიან. მეზობელს არ უჩივი. მარტო იმიტომ ღირდა ინტერნეტის გამოგონება, რომ აჭარის ტელევიზია საკუთარი ვებგვერდი ქონოდა. თუმცა აჭარის ტელევიზია უფრო დიდი ხნის არის ვიდრე ინტერნეტი. ოცი წლის წინანდელი ტელევიზიის არქივი კინო ფირზე არის გადაღებული. ის აუცილებელი გახდა მოგვეპოვებინა კინო პროექტორი, გადავიტანე თანამედროვე ციფრულ ფორმატში და განვითარდა ვებგვერდზე. მკითხე მე და მე ყოველთვის ვისაზრდებს. ფორმატი ცოტა გამოვიდაზე ხარ? ნინო, შინის კასეტა მიპოვე რა და ძირითადად ელჯეროს მომწონს. ალა, იცი რაღაც ჩაწერა მაქვს ახლა და კი, გაგიგებ აუცილებლად. ნინიკა, ვებია ჩემისთვის ნაკლებად გასაგებია, აი რას ნიშნავს ვებგვერდის ოპერატორი. სულ მეკითხება, აი რას აკეთებ. მეუბნები ბებო. აი სიმ, აი როგორ აუხს. შენდაი გადაეცემა ვარამაგარია. და ვიცი. როცა მუშაობ ძალიან მომწონს რო წვენს. ზეროც არის უ აი ის მომენტი გაქვს, აი სხვაზე მზეზე გახვიდე, რაღაც გაიუჯოიბანაო, გაცურო. რასაც ვერ ახერხებ შესაბამისად და როცა წვიმს, ყნარად ხარ და სამუშაო განწყობა უფრო ახლაც შეიძლება ითქვას, რომ მუშაობის პროცესში ვარ. აი ხა შეგვიძლია ყნარად მოვწიოთ სიგარეტს. ეს თქვას